გამარჯობათ, მე ვარ აბუ გვატვას ადმინისტრატორი და დღევანდელი გაკვეთილის თემა იქნება პროგრამა FS Captions მეშვეობით დესკტოპისთვის ან დესკტოპზე მდებარე ნებისმიერი თქვენთვის სასურველი ატრიბუტისთვის სურათის გადაღება და მათზე წარწერის გაკეთება. შევალთ ამ პროგრამაში. აი ასე და შევალთ მე სასურველ განყოფილებაში. მაგალითად, აი ამაში, აი ასე. მოვნიშნავ დესკტოპის გარკვეულ ნაწილს, აი ასე და ავტომატურად გადაიღებს სურათს. შემდეგ შევალთ draw განყოფილებაში. ხოლო სამართალ პანელში მოვნიშნავთ წარწერის გაკეთებას, აი ასე. შემდეგ იმ მანძილს, სადაც ტექსტი უნდა გავაკეთოთ, ამოვირჩევთ თეთრ ფერს, რომ გამოჩნდებს მკვეთრად და გავაკეთებთ სასურველ წარწერას, მაგალითად აი ასე. აი ასე. შემდეგ მას მოვათავსებთ სასურველ ადგილას, აი ასე. და ცოტა სიმკვეთრეს მივცემთ. აი ასე. შემდეგ დავაჭერთ OK-ს და შევინახავთ. აი ასე. ამით ეს ვიდეო გაკვეთილი დამთავრებულია. მადლობა რომ თქვენ ხართ ჩვენი საიტის აბგლატუას მომხმარებელი და თუ სხვა რაიმე შეკითხვა დაგაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩვენი საიტის თხოვნებში ჩაწეროთ და სურვილი აუცილებლად დაგისრულდებათ.